საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ დავით ბაქრაძემ და კოალიცია ქართული ოცნების ლიდერმა ბიძინა ევანიშვილმა ცაგერის ეკლესიაში ერთმანეთს ხელი ჩამოართვის, რის შემდეგაც წმინდა მაქსიმე აღმსარებლის საფლავისკენ გაემართნენ და წმინდანის პანაშვილს დაესწრნენ, რომელიც ლენტეხისა და ცაგერის ეპისკოპოსმა სტეფანემ გადაიხადა. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე ცაგერში მაქსიმე აღმსარებლის ხსენების დღესთან დაკავშირებით ჩავიდა ბიძინა ევანიშვილი კი დილიდან ცაგერისა და ლენტეხის მოსახლეობას ხვდება და ქართული ოცნების საარჩევნო პროგრამას აცნობს.